გრძელდება ჩვენი გადაცემა ვიდრე მოძღვარი დაიწყებდეს საუბარს, გვინდა სამძიმარი გამოვთქვათ, მოგეხსენება ძალიან მძიმე ფაქტი მოხდა, ტრაგედია ქობულეთში სასტუმროში, ხანდრის შედეგად დაიღუპა სამი მოზარდი და ჩვენ ტელევიზიის სახელით სამძიმარს უცხადებთ მის ოჯახს, მის ახლობლებს და მთელს ქვეყანას. ახლა კი ჩვენთან პირდაპირ ეთერში ისაუბრებს საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების დირექტორის მოადგილე დეკანოზი ზურაბ ცხოვრებაძე. ჭეშმარიტად აზა, მეც მაცხონოთ ბავშვები, მეც მაცხონოს ყველა გარდაცვლილი. რა თქმა უნდა, ეს ჩვენი ამ ქვეყნიური ცხოვრება არის სავსე ამ თასი ჭირით ვარამით და ბუნებრივია, რომ ყოველთვის ადამიანის ცხოვრება არ არის იავარდით მოფენილი და ერთ-ერთი მაგალითი ესეც გახავთ. ჩვენ დღეს გსურს ვისაუბროთ აი ამ შვიდეულის შესახებ, რა წინ გველოდება ეს. განსაკუთრებული შვიდეულია, განსაკუთრებული კვირა არის და აი რატომ, იმიტომ რომ უკვე შაშან პირველად მოხდა ეს და წელს გრძელდება და მომავალში იმედია გაგრძელდება, გადაწყდა რომ რაღაცნაირად მაისის აი ეს პერიოდი მიეწუნას ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს. ანუ ღვთისმშობლისადმი თაყვანისცემის განსაკუთრებული თაყვანისცემის კვირეული დაწესდეს. ეხა ბუნებრივი აქ ეს განმარტება საჭიროებს, იმიტომ რომ შეიძლება საერთოდ რომელიმე დღე იყოს, ან რომელიმე კვირა იყოს, შვიდეული იყოს ღვთისმშობლისადმი თაყვანისცემის. ბუნებრივია ყოველი დღე ამისთვის უნდა იყოს განკუთვნილი, ყოველი დღე უფლის უნდა იყოს, ყოველი დღე ღვთისმშობლის უნდა იყოს, ყოველი დღე წმინდანების უნდა იყოს. ისკერა გრიგო ღვთისმეტყველი იმასაც ამბობს, რომ ჩვენ უფალი უფრო ხშირად უნდა გვახსენდებოდეს, ბიძებს უნთქავთ, უფრო ხშირად უნდა მოშვებოდეს, ფიქრობდეთ მასზე. ანდა ის წუთი, სხვა წმინდა მამა ამბობს, ის წუთი როც ჩვენ არ ვფიქრობთ, ან არ ლოცულობთ უფალზე, უკვე დაკარგულად ჩათვალე. აქედან გამომდინარე შეიძლება ჩვენ ვთქვათ, რომ მთელი წელი და მთლიანად ყველა წუთი და საათი ამისთვის უნდა იყოს განკუთვნილი, მაგრამ მოგეხსენებათ, ადამიანი სუსტია, ადამიანი უძლურია, მითუმეტეს დღევანდელი 21 საუკუნის ადამიანი და მას აღარა აქვს ისეთი ძალა, ისეთი მოშურნეობა, რომ ღმერთთან იყოს ყოველ წუთს, ყოველ წამს. აქედან გამომდინარე მაინც რაღაცა პერიოდებში, რაღაც დროს მაინც უნდა იყოს, რაღაც მომენტში მაინც უნდა გაიხსენოს მას მანუფალი. პირველ რიგში ეს არის კვირა დღე, როდესაც წირვას ესწრება, როდესაც იგი ტაძარშია. აქედან გამომდინარე ბუნებრივია, რომ ამ კვირეულის დაწესებაც არ არის გასაკვირი. ანუ ეს არის უბრალოდ განსაკუთრებული გამოვლენა ქართველი ერის მხრივ ღვთისმშობლისადმი თაყვანისცემის. ფაქტიურად ყველაფერი ის, რაც ხდება ბოლო ათეული წლებია, შეიძლება ეს აი 70-იან წლებიდან უკვე დავიწყოთ ამაზე ფიქრი, აი მამა გაბრიელის მოღვაწეობა, პატრიარქის მოღვაწეობა, ეს არის შეხსენება ქართველი ერისათვის იმისა, რომ ის არის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის წილქვეტი. შეხსენება იმისა, რომ ეს არის განსაკუთრებულად მადმოსილი მიწა და გამოღვიძება თითქოს აი ძილიდან, ღრმა ძილიდან, ეს ძილი იყო ურწმუნობის ძილი. აი იმ საშინელმა, ესე ვთქვათ, პრესმა, რაც კომუნისტებმა მოაწყვეს საქართველოში, როდესაც ჯერ იყო და საშინელი რეპრესიებით გაანადგურეს, სრულად ვერა, მაგრამ ნაწილობრივ გაანადგურეს ეკლესია, საცურვე პირების დახოცვა, მათი გადასახლება, მათი იძულება, რომ დაენებებინათ თავი სასულიერო მოღვაწეობისათვის, განადგურება ლიტერატურის, საერთოდ ღვთის სახელის ხსენების მოსპობა, ესე იგი ასად არ უნდა ხსენებულიყო ღმერთი. აბსოლუტურად ამას მოყვა მერე უკვე ახალთაობაში, უბრალოდ სარწინააღმდეგო იდეების ჩანერგვა და ესე იგი ჩანაცვლება ღირებულებების და ჩვენ მივიღეთ 60-70-იან წლებში უკვე თაობა, რომელიც თავისთავად შეიძლება პოტენციაში შინაგანად არ იყო ცუდი, ბევრი რამ ძალიან კარგი ჰქონდათ, შეიძლება დღევანდელ თაობებზე უფრო უკეთესი თვისებებიც ჰქონდათ მათ.
მაგრამ მათი უკვე ღვთის ხსენება იყო თითქმის ამოშანთული, თითქმის დაკარგული და აი რაღაც აი სუფრები, кейფი, დროსტარება რაღაცა ესეთი რო ის იყო აი ამაში იყო ჩართული თითქმის მთელი ელი. და 70-იან წლების ბოლოდან უკვე იწყება ნელ-ნელა წვეთ-წვეთობით აქედან გამოსვლა. Tam nuda gawicować, co jest kotwitą komunistebis epoka, komunistebis dro. Anu ragaca chteba, gachsene, baimise, racukwa, didi chnistin, dawicrebulecha, a kaucil batun daitkostrom, es dawicreba, marto komunistebis dos ardacrebula. Mepis uset is drosa, czym pakty uratwika with gubernia, a jam didi sakenty posida. Ikat akcenty, twitom sakartulos gansa kutrebulobis bazy, arket stebo da rasotes. Arket stebo da kartul sitmendezi, arket stebo da imazero mucikulema, ki imogwaces da, ki mogzaures da, irveli marcuali satmobis, ak sulier niedak, si storet maciak des, gadat anaftebo da olci sa akcenty sa meotresa okuneze, mitoro. A jest pierwszy saukun, ja rundo dat. Anu bevri ra maszyn mokwe da wytrebuli. Maszyn mokwe, kartweli jelis misja, titko smicz kmaluli, titko saukwa agarce bota. Harali czujeni misja, razagan saku trebuli misja. Kiera gwak ankwekni uri gagebit. Suli uri gagebit gwaka. Etchelaj patriak matkwaka da gebashirom. Sikme pikroporu czujeni. Eris misja, aris jest on teli, kwerknis jest ilucus, teli kacobrobis jest ilucus, a kac armoidin, drogor misja, jena. Czujeni misja i sarino, gawa marto, czujen sacheli, kołdac mendaktyś oblisty, kwedin lobisa. Czujeni misja, aris jest on, czujen wart, kwartis plobeli eri. Czujeni misja, aris jest on, czujen wart, ilietes bitelis, halenis plobeli, da, szesabamis, a ja mis mi kreditu da mowiktit. განსაკუთრებული პატივის ცემა სიწმინდეებისა, განსაკუთრებული პატივის მიგება უფლისადმი, ყოვლადწმინდა ღვთისმშობლისადმი, აი ჩვენი ამოცანა, აი უმთავრესი ჩვენი მისია. Და ბუნებრივია, რომ ამას სჭირდება უფრო მეტი დაფიქრება და ჩაკვირვება ჩვენს ისტორიაში, თავის-თავის შეცნობა. აი ერთ-ერთი ესეთი მცდელობა გახლავთ, აი ეს წლევანდელი კვირეულ. Da cenci, a ja mam kurio cenci, ale aż kurio skutuje się obliskati, zachęło obliskati. A czujeni jedguni ma korebeli, romeli czują chrzirat gwismes, ma nic, so czujeni, a rejt hel da obrune biwa, cakic, im cakic rom, zigim kartelieri, i dzieruma, uradrebas, wer akces, tawis, cmindanebs, tawis, სიწმინდეებს, რაღაცნაირად მივიწყებული გვაქვს, რაღაცნაირად ისე არ არის ეს ჩვენ თვალწინ ყოველწუთში. Და ერთ-ერთი დიდი სიწმინდე, რომელიც ასევე ჩვენ ჰქონდა და გვაქვს დავიწყებული, ეს არის აწყურის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატი. რომელიც ხსენების დღეც არის დაწესებული. Და რატომ არის ეს ხატი ჩვენთვის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი? იმიტომ, რომ ეს არის ხელთუქმნელი ხატი. ახლა ჩვენმა მაყურებელმა იცის, მაგრამ შეიძლება ზოგიერთისთვის უცნობია და მას შევახსენებ, რას ნიშნავს ხელთუქმნელი ხატი. ხელთუქმნელი ხატი, ეს გახლავთ ხატი, რომელიც ხელით დაწერილი არ არის, ხელით დახატული არ არის. ანუ თქვენ იცით, რომ ხატების ფრესკები იხატება ძირითადად, არა? მაგრამ ხელთუქმნელი ხატი, ეს გახლავთ ხატი, რომელიც სასწაულებრივად შეიქმნა. Kiedy pierwszy raz się nagrywał, to Twitter ma chorys. Jezus Chrystus, kiedy tu przyjechał, chodził, on jest mały stylo mi do sacheze, da sasta ule brywat, jest kadawida, a ja tyloze. Da, a se we chel tu kuneli, chati, gachlat, a co uli z kołdac minda w tyczu bliz, chati, on sam dziera, tu kuje sasta uli, da gawsze rebulia, kołdac minda w tyczu belta. Რომელიც ვერ ჩამოდის საქართველოში, აღარ მოდის საქართველოში, თუმცა ეს მისი წილხვედრია, წილად მას ხვდა ამ ქვეყნის მოქცევა და ის მოითხოვს ფიცას, მიიდევს სახეზე და ეს გამოისახება მისი სახე აი ამ ფიცაზე. ხა თუ ვინმე ფიქრებს, კი მაგრამ როგორ შეიძლება ესე მოხდეს, ჯერეთი როგორ არ შეიძლება მოხდეს, როცა უფალს უნდა ცადა დედამიწა შექმნა მას, მაგრამ უფრო მეტი სკეპტიკოსებისთვის ვიტყვით იმას, რომ დღევანდელ დღესაც ხდება.
სასწაულებრივი გამოსახვა ხატისა და ამის ნიმუში შორს ვარ წავიდეთ ჩვენ ბოლო წლების ისტორიაში გვაქვს ოდესაც ივერიის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატი რომელიც არის დავანებული სიონის საკათედრო ტაძარში აი ამ ხატის გამოსახულება გადავიდა დამცავ მინაზე ისე რომ ეს მინა ზედაც არ იყო პირიპირზე კი არ იყო ისე კი არ იყო არამედ დაშორება იყო აი ამ შუშასა და ღვთისმშობლის ხატს შორის და ეს გამოხასახულება საკმაოდ კაფევა იქ უბრალოდ განათება არ არის სიონში რომ ეს უფრო კარგად გამოჩნდეს თორე კაშოჩია მაცხოვრის ხატი გადაიხსენეთ დიახ ძალიან კარგად გაიხსენეთ ეს ხატიც მინდოდა მე თქვა ასევე კაშოჩი იქ უკვე მაცხოვრის ხელთუქმნელი ხატის ასლი გაკეთდა შუშაზე და აი მე მომიწია მაშინ იქ მისვლა პატრიარქი რომ მივიდა რაღაცა გამემართლა და მეც იქ მივედი და სპეციალურად გამოუბძან ეს პატრიარქს ხატი იქ პატარა აი ამაღლებული ადგილი რო არის ეზოს ხრიდან სადაც კიბეებით ავდივა ჩვენ ქვიშაში და აი ესე მზის შუქზე დაიჭირეს და კაფიოდ გამოჩნდა ეს გამოსახულება ამის თუ კი ეს ეხლა ხდება რატომ არის გასაკვირი რომ ასეთი რამ მომხდარიყო მაშინ და ასეთი რამ ხდებოდა მაშინ რა თქმა უნდა ეს გასაკვირი არ არის მოწმული ადამიანისთვის აქ არაფერი უცხო არ არის და სწორედ აწყურის ღვთისმშობლის ხატი არის ასე ვთქვათ სულიერ ცენტრი აი მოვლენებისა რომლის მომსწრენი ჩვენ ვიქნები დღეიდან და რა ხდება კონკრეტულად აი ამ დღეს ჩვენს გადაცემაში შუა დღის გადაცემაში ბრძანდებოდნენ არქიმანდრიტი ილია ნასიძე და ღვთისმეტყველი ღვთისმეტყველების პედაგოგი ბატონი ედიშერ ჭელიძე რომელმაც ამ საკითხზე ისაუბრეს. დღეს ჩვენ ვსაუბრობ და ეს დღეები სულ ჩვენ გვექნება ამაზე. საუბარი ჩვენი გადამღები ჯგუფით თან ახლავს აი ამ სწავლობას და სწორედ მაშინ ითქვა რომ мама ილიას მეცადინეობით მონდომებით გაკეთდა აწყურის ღვთისმშობლის ხატის ასლი. მოგახსენება დედანი აი ამ ხატისა არის მუზეუმში, ჩვენს ეროვნულ მუზეუმში გახავთ. ამის ხატი ასლი გაკეთდა, რომელიც ძალიან კარგი ასლია ჩემი აზრით. და ეხა ეს ხატი იწყებს მოგზაურობას ესე იგი საქართველოში მოგზაურობას იწყებს. და აი დღეს 11 მაისს სწორედ ეს ხატი დაბრძანდება გონიოს ციხეში, ეს ბათუმთან ახლოს არსებული ციხესიმაგრე გახავს, სადაც სიმბოლური საფლავი არის წმინდა მატათა მოციქულისა, ჩვენ ზუსტად არ ვიცით იგი სადაც დასაფლავებული, მაგრამ ერთ-ერთი ვარაუდის მიხედვით გონიოს ციხის სივრცეში უნდა იყოს ის დასაფლავებული. და იქ სწორედ დაბრძანდება ეს ხატი და იქ გადაიხთიან პარაკლის დღემდელ დღეს, ასე რომ დღეიდან გონიოდან იწყება აი ეს სწავლობა. შემდეგ ეს ხატი აბრძანდება ზემოვაჭარაში, ხულოში, სადაც ასე წირვა ჩატარდება. 13 მაისს უკვე აწყურის ღვთისმშობლის ტაძარში, რომელიც დანგრეული არ არის აღდგენილი, იქ ღია ცის ქვეშ ჩატარდება წირვა და მერე პარაკლისი. აქ უკვე პატრიარქი ჩაბრძანდება და მას დაესწრება. შემდეგ იქნება მსვლელობა ბორჯომში, ხაშურში, გორში და საბოლოოდ ესე იგი ეს ხატი დაბრძანდება ჩვენ სვეტიცხოვლოში, სვეტიცხოვლიდან თბილისში გადმოაბრძანებენ მანქანები და თბილისში უკვე მოხდება მსვლელობა ამ ხატით ხელში ყოვლადწმინდა სამების საპატრიარქო ტაძრისკენ, სადაც ეს ხატი დაბრძანდება და სადაც იქნება მუდმივად ეს ხატი. თქვენ მოგეხსენებათ, რომ პატრიარქის სურვილი იყო, რომ ყოვლადწმინდა სამების საპატრიარქო ტაძარში, რომელიც თბილისში მდებარეობს, ყოფილიყო ცნობილი, მსოფლიოში ცნობილი ხატების ასლები. და ასეთი ხატების ასლები უკვე იქ არის. ეს არის იგივე მწავშემსმენელის ხატი, ეს არის ბეთლემის ღვთისმშობლის ხატი, ეს არის ზოგრაფის მონასტრის წმინდა გიორგის სახელობის ხატი, ეს არის სამხელიანი ხატის ასლი და ბევრი სხვა ხატები, ხა მე შინია რომ არ გამომჩეს, ანუ ეს ხატები მრავლდება იქ, ეს საოცარი ხატების ასლები მრავლდება იქ და ეს ჩვენთვის არის ძალიან დიდი
სიხარული კიკოსის მონასტრის ხატი, კვიპროსული ხატის ასლი. Და აი ახლა ამას რა თქმა უნდა დაემატება აწყურის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატი, რომელიც უპირველესად პატივ მისაგებია ჩვენი მხრიდან. უპირველეს ყოვლისა არის პატივ მისაგები და ყველა ადამიანს შეიძლება რომ მოილოცოს ეს ხატი. გარდა ამისა, უკვე 16 მაისი, ყოველი წლის 16 მაისი დადგინდება აი ამ ხატის ხსენების დღეს. Da es ჩვეულებრივი ამბავია, თქვენ რო ნახოთ სხვა ეკლესიის კალენდრები, იქ ნახავთ, რომ ძალიან ბევრი ხატის ხსენების დღე არის დადგენილი. იგივე აი რუსულ ეკლესიაში ძალიან ბევრი ხატის ხსენების დღე არის დადგენილი და ხა ჩვენ ივერიის ღვთისმშობლის ხატის გვაქვს. ივერიის ღვთისმშობლის ხატის გვაქვს, რამოდენიმე არის ცალკე. მაგრამ აწყურის არ აქვს. აწყურის არ აქვს. არა და ესა უპირველესი ხატი. ესა პირველი ხატი. ამი ჩემობდან და ანდრია პირველწოდებული წარმოედგინეთ. და ეს გვექნება ჩვენ და ჩვენ ესე უნდა ვისწავლოთ თაყვანისცემა ჩვენი სიწმინდეების, პატივის მიგება ჩვენი სიწმინდეებისა და იმედია რომ ჩვენი ერი ამას ყურადღებას მიაქციეს. ახლა ეს არის სასწაულმოქმედი ხატი. სასწაულმოქმედი ხატი გახავთ და მრავალი სასწაული მოვხდენი. აი იგივე ახლა შოსვა წავიდეთ. როდესაც შემოდის ანდრია პირველწოდებული საქართველოში, სამცხეში მიდის. სამცხეში იქ არის მართველი ერთი ადგილობრივი ფეოდალი, ქალი, ქრივი ქალი არის სამძივარი, რომელსაც გარდაეცვლება შვილი. შვილი გარდაეცვლება ეს ბუნებრივია დიდი გოლგოვა, ესე იგი ქრივი ადამიანის კიდე შვილის გადაცვალება მოგეხსენებათ, როგორი განსაკუთრებული კიდე სიმძიმეა და ტკივილია. და აი წმინდა ანდრია პირველწოდებული მიდის ამ ოჯახში და ამ ხატს დაასვენებს. მასზე ილოცებს და გაცოცხლება. აი ესეც სასწაული არის მომხდარი აწყურის ღვთისმშობლის ხატს და მარტო ეს არ არის. იგივე ეხლა რომ გავიხსენოთ 1477 წელი უზუნ ხასანის შემოჭრა საქართველოში ამ ხატის გადაცება და ხდება ისე რომ ესე იგი სრულმა უნაყოფობამ დაისადგურა სპარსეთში. ესე იგი არაშობა, არცა დედაკაცმა, არცა პირუტყმა, არცა ხემან გამოიყო ნაყოფი, წარმოიდგინეთ. ესე მდგომარეობა დადგა სპარსეთში და წერია მატიანეში რომ ესე იგი ყველაზე ბძენი კაცები ვით იყვნენო სპარსეთში, მათ თქვენს რომ ესო იმ ხატის გამო გვაქვსო ჩვენო ჭირსო, იმიტომ რომ როდესაც წამოვიღეთო ეს ხატი იქიდანო ბარგში სადღაც ქვემო ეტყობა, სადღაც უპატივცემულოდ დააგდეს ზემოდან რაღაც ბარგი დაადეს კიდე და აღმოჩნდაო მეორეო რომ ესე იგი ზემოთ იყო სასწაულებრივად ამობძანებული და წინავდაო. ანუ მან არ ისურვა ასეთ უპატივ ადგილას ყოფნა და თვით ბარგის ზემოთ დასვენდა თვითონ. ეს როგორ ჩანს ზოგიერთმა გონიერმა ადამიანებმა დაიმახსოვრეს. და შემდეგ როდესაც ამას შედეგი მოყვა, აი ეს უნაყოფობის შედეგი თქვენს რომ ეს ხატის მიზეზი არისო და ამიტომ ეს ხატი იქნა დაბრუნებული საქართველოში. ამის შემდეგ გავიდა რამოდენიმე წელი, აი უგუნურება რო აქვს ადამიანებს და აი უზუნ ხასანის შვილი იაკუბ ყაენი ისევ შემოესია საქართველოში, ისევ ამ ხატს ხელში ჩაიგდებს, მოეწონება მისი შემკულობა, ძვირფასი ქვები და თავისი ხელით ამას ჩამოგლიჯავს. და შემდეგ ჩააგდებინებს ამას ცეცხლში. მაგრამ რა დაემართება ცეცხლში? ცეცხლი ჩაქრება და ხაც არაფერი არ მიადგება, ესე იგი ზიანია. შემდეგ ისევ ცდილობს, მან გაიტაცოს ეს ისაც ხატი გაიტაცოს სპარსეთში და იგი ნახულობს გამოცხადებას, სადაც ეუწყება მას სასწრაფოდ ეს ხატი უნდა დააბრუნოს საქართველოში და წამებით იქნა და ამ დიდი ტანჯვით იქნა იგი გარდაცვლილი. ახლობლები გარდაეცვალნენ მას. ასე რომ ეს ხატი არის სასწაულმოქმედი და ეს არის ხატი საშინელი, ანუ ძალიან დიდი მოწიწებით უნდა მოვეპყრათ მას. და ვისურვოთ რა, ვისურვოთ რომ მან მართლაც აი როგორც მაშინ ჩააქრო ის ცეცხლი. უწმუნობის მიერ დანთებული ცეცხლი, ესე დაშრიწოს თუ კი ჩვენ ერში რაიმე უწმუნოება. რაიმე მკრეხელობა არის, რაიმე ერესია, რაიმე უზნეობა არის. აი ესე ჩააქროს და დაშრიტოს და მადლის წყალოთი ესე იგი განელოს ეს ცეცხლი. ამავე დროს
დაიცვა ჩვენი სამშობლო, ჩვენი ქვეყანა, აღადგინო ჩვენი ტერიტორიული მთლიანობა და მე მინდა თხოვო ყველა ჩვენ დელემაყურებელს, რომ აი ამ დღეებში განსაკუთრებულად ევედრონ ყოველ წმინდა ღვთისმშობელს, შეიძლება მსვლელობაში მონაწილეობა ვერ მიიღო, შეიძლება ვერ დაესწრონ იქ სადაც იქნება ეს ხატი, მაგრამ ყველა შეუძლია რომ ღვთისმშობლისადმი განსაკუთრებული ლოცვა აღავლინოს, რომ შეგვეციოს დედა ღვთისა და დაიცვა და დაიფაროს საქართველო. ამინ. ამინ, შეგვეციოს. დიდი მადლობა, შეგახსენებთ გვესაუბრებოდა დეკანოზი ზურაბ ცხოვრებაძე. ადამიანი